გამარჯობათ, მე ვარ გიგა, გვირგვინის მთავარი ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ შევუცვალოთ იქონი პაპკას და ნებისმიერ სხვა რამესაც. ახლა პირველ რიგში გავაკეთოთ ახალი პაპკა. ესე. ან თუ გინდათ ძველ შევუცვალოთ. დავაწვეთ მარჯვენას, Properties, Customize, Change icon და რომელიც გაგვისწორდება ის დავაყენოთ მაგალითად აი ეს. ოკეი. და ჩვეულებრივ რა თქმა უნდა იმუშავებს ეს ფოლდერი. გადავიტანოთ ნებისმიერი რამე შიგნით. და ჩვეულებრივ მუშაობს როგორც ხედავთ ეს ფოლდერი. მაგალითად ეხლა ეს არის ეს პაპკა არ არის, 1 და 2-ის ჩეთი არის კაუნტერის და ახლა ამასაც რა თქმა უნდა ხო ხედავთ რომ შეცვლილი აქვს სახე. დავაწვევით properties, ამასაც change icon და აქედან შევუცვლით. აი ესე. თუ ჩვენ ასევე სურვილის არ შეგვიძლია გადავწეროთ იქონები და დავაყენოთ ესე დავაწვევით browse და იმ იქონს მივუდითებთ. მაგალითად ეხლა აქ არ არის იქონი და სიტყვაზე ვცადოთ Photoshop-ის იქონი თუ დაყენდება. არ დაყენდება მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს Photoshop-ის იქონი არ არის ეს, მხოლოდ შერთქვათია და თქვენ გასასურველ იქონს გადმოწერთ და დავაყენებთ. ძვლესი ყვამით ვიდეო დამთავრდა, მგონი გაუგებარ და ძნელი არაფერი არ არის. თუ რამე კითხვა გექნებათ, დაწერეთ კომენტარებში.